너무 뛰셨다고 생각하면 Et que je mette à Zaliam Dime situation, Bakurian ship, il a dat nous, Chemisas, Zaliam Dime Dreshia, Namdulat Pebrimas, Umarma, Zalian is a miro, Escola Perigage, Bit, Buxnidit Maximal, what Echlam to Tas, Escola de Mission, Yaris, Isrom, Namdulat, Informatis deficit, Konda, Amperiochi, Ratkonda, no rebul of this information, Magam, Araeseti dosit, the Araes. Ce type de situation, je ne sais pas si vous avez მოვიდა ჩვენამდე რომ მაქსიმალურად ყველაფერი კეთდება, რაც კი შეიძლება ამ ეტაპზე გაკეთდეს, ამ პირობებში, ამ კლიმატის. Ეს გადაწყვეტილებები თქვა წაგეხმარება აი ამ თემის სრულად მოგვარებაში. Problème, შეიქმნა წყლის რესურსის გამო. Ეს პრობლემა ერთდროულად შეიქმნა ბაკურიანშიც და გუდაურშიც. Ერთ-ერთი მთავარი განმაპირობებელი ფაქტორი იყო წყლის რესურსის ნაკლებობა. Რამოდენიმე თვე არის ნალექის ნაკლებობა არის ყველგან, თუმცა იმდენად გაიზარდა ბაკურიანშიც და გუდაურშიც, რომ ფაქტია, რომ ბოლო წლებში წყლის რესურსი არ ყოფნის. Sustat amitom, ჩვენმა კომპანიამ მიიღო გადაწყვეტილება და იმიტომ რომ მოსახლეობას ნაკლები პრობლემა და დამსვენებელს შექმნოდა, ამიტომ უარი ვთქვით ხელოვნურ გათოვლიანებაზე და პრაქტიკულად მთელი დეკემბერი ჩვენ არ გვიხმარია ხელოვნური გათოვლიანება, ამიტომ დღეს რაც გავრცელდა დეზინფორმაცია რომ თითქოს ხელოვნური გათოვლიანების გამო შეიქმნა პრობლემა, არანაირ სიმართლეს ეგ ახლოსაც არ არის სიმართლესთან.